დაგიბრუნდით, ეს არის ყურძენი კარდინალი და ეს არის სუპერ ექსტრა. მომივიდა ჩვენი სიყვარული, მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო და ეხლა გაჩვენებთ ყურძნებს. ეს არის კარდინალი საადრეო, უკვე დამწიფებულია და ნახეთ როგორ გამოიყურება და ეს არის სუპერ ექსტრა აქეთ, უყურეთ? ესეც ადრე გაჩვენეთ, ნახეთ როგორია უკვე გადამწიფებული ეს სუპერ ექსტრა, ესე იგი ძალიან საადრეოა რა. ესე ძალიან დიდი ის არის რა. უყურეთ ყვითელი და აბა მშვიდობად გავაგრძელოთ იქით ეხლა. ნახვამდის. მოგესალმებით, ეს არის ყურძენი იულიანი. ეს არის ჩემო ძვირფასებო, მოიდა ჩვენი სიხარული ვაგრძელებთ და ეს არის ყურძენი იულიანი, ნახეთ, ჯერ მესამე წელშია ხეივნის ვაზებზე ვართ ეხლა მაღლა ამოსულები და გაჩვენებთ, ნახე უკვე გადამწიფებაზეა უკვე ნახეთ ჩემო ძვირფასებო რა მტევნებია რა ნახეთ. აბა მშვიდობო და გავაგრძელოთ იქით. მოგესალმებით, ეს არის დაშუნია. ეს არის ჩემო ძვირფასებო, მაღლა ვაგრძელებთ ჩვენ ყურძნის ჩვენებას და ეს არის დაშუნია, ნახეთ როგორი ლამაზი ყურძნები აქვს დაშუნიას, ნახეთ აი ესე დაზოლილი დასტამბოსავით არის. აი ეს ისინი ზოლები აქვს ესეთი, ეს მაღლა ხეივნებზე. ეს აბა ეს რა არის ჩემო ეს არის ყურძენი ფურშეტნი. ნახეთ როგორი რაღაცა არის ეს აგე რამხელა მტევნებია უყურეთ და აქაც როგორი მტევნებია. ნახეთ რა არის. ეს არის ფურშეტნი, ის არის დაშუნია. აბა წავიდეთ ჩემო სიხარულო, გადავიდეთ იქით. მოგესალმებით, ეს არის ქიშმიში ციმუსი. ქიშმიში ციმუსი, ჩემო ძვირფასებო, ეს არის უწიფწო, უკურკო და ძალიან ადრეულია და გემო აქვს რაღაცა მანდარინებისა და ფორთოხლებისა და ეს ნახეთ აქეთ, ნახეთ რამხელა მტევნები აბია შიგნიდან. ეხლა გადავიდეთ იქით ჩემო კარგო, ეს არის პრეაბრაჟენიე მოდი. აბა ნახე, ერთი ხელი წავლე აქეთ აი. ნახე, ნახე რეებია აგე, ნახე. ნახე რამხელა ეს ვეღარ მოხსენით ის იმხელა მტევანები იცი სამან ნახეთ რა არის რა ეს ნახეთ დაბლაცა აქ. აბა ერთი ჩემო სიხარულო გაიწიე. ნახეთ აქ რა არის რა, ნახეთ. აი გვერდებზეც კი როგორ ისხავს რამხელა რაღაცეებია ნახე. აბა მოგწონს ჩემო სიხარულო, ნახე რა მტევ მარცვლები აქვს, აბა მოწყვეტოთ ერთი. აბა ხელზე დაიდე. ოჰოჰოჰო. ეს არის პრეაბრაჟენიე. წავიდეთ? ნახვამდის. მოგესალმებით, ეს არის შოლოსფერი თითა. ოჰოჰო, ნახე ბიჭო რა არის რა, რა მაგარი რაღაცა ყოფილა, აბა ერთი იქიდან შემოხედე. ოჰოჰოჰო, ნახე. ნახე ეს რაღაცა ასასწაული რა. ჯოლოსფერი თითა არის ეს ჩემო კარგებო, ძალიან მაგარი, აი მარცვალიც რაღაცა განსაკუთრებული აქვს რაღაცნაირი ნახეთ. აბა მშვიდობო, ჩემ გადავიდეთ იქით. მოგესალმებით, ეს არის ეს არის ნახეთ ვარდისფერი გრძელტევანა ქიშმიში. ვარდისფერი გრძელტევანა ქიშმიში, ჩემო სიხარულო, ნახე რა არის. ოჰოჰოჰო, ნახე. ეს კიდე იმხელა სიგრძეში ჩამოვა და ეხლა პატარა ვაზია ჯერ, აი უყურე ჯერ როგორია მესამე წელშია და ნახე როგორ აი დაბლიდან ასხმულია სხია ესე რა. აბა როგორ მოგწონს? კარგია. აბა დავამშვიდობოთ. ნახვამდის. მოგესალმებით. ეს არის ვარდისფერი თითა, ჩემო სიხარულო, ნახე რა არის რა. ნახე ბიჭო, ნახე და დაბლაც. დაბლაც ასხია ისეთი მაგარი რამეა, რომ ნახეთ რა არის რა, როგორ. ეს არის მანიკურ ფინგერი. აბა ვნახოთ მანიკურ ფინგერი, ოჰოჰო, ნახე ეხლა. ჯერ ეხლა დაწყებულა მანიკურ ფინგერი არის იაპონური და ეხლა დაიწყო ამის ისინი გვიანელია და ნახეთ ეხლა როგორი ისა და მერე გალამაზდება ეს წვერებში ესე მანიკურები იცის და უზარმაზარ მტევნებს იკეთებს. მანიკურ ფინგერია იაპონური ესა და ეხლა ამის გვერდზე გაჩვენებთ გოლდფინგერს. აბა ვნახოთ გენაცვალე ერთი გოლდფინგერი, ნახეთ აი, აბა ერთი ხელი წავლე ერთი იქით მაღლითაც ნახე აი ეს აქეთ ყურე როგორია. ამას აქვს კარამელის გემო და არის იაპონური ესეც. და არის გინესის რეკორდსმენი, როგორც ყველაზე გემრიელი მსოფლიოში ყურძენი. აბა გადავიდეთ იქით. მოგესალმებით, ეს არის ყურძენი ლივია. ოჰოჰო, ნახე ბიჭო რა, აი ეს ასხმულზე ასხია და ნახეთ აქ მოდი ერთი გაატუკე რა, რა არის. ერთი ნახე, აი ესენი სულ ამის მტევნებია, ნახე რეებია რა, რა მხელა მტევანი და ნახე რა მაგარი ჯიშია რა. აი ახლო და ნახეთ, ეს არის ყურძენი ლივია. ეხლა გადავიდეთ. მოგესალმებით, ეს არის ყურძენი სენსაცია. ოჰოჰო, ნახე ბიჭო რა, როგორ რამდენი ხნის მოწეული, ეს არის ყურძენი სენსაცია, ნახეთ როგორი კარგად გამოიყურება. აქა ნახეთ რა არის რა, აი სენსაცია, აი იქითაც ასხია დაბლიდან, აი სულ ამისი მტევნებია რა, იქიდან აგერ ლივია ეგა როგორ გამოიყურება. აბა იქით გადავიდეთ ჩემო სიხარულო, მოდი. ნახვამდის. მოგესალმებით, ეს არის ყურძენი ატოსი. აბა ჩემო სიხარულო, როგორ მოგწონს? ეხლა ნახეთ ეს რამდენი ესხა, რამდენი და უკვე ჭკნობაში შედის ესეც ადრეულია რა, ესეთი. ადრეული ჯიში გვაქვს 4-5 მაინც ნახეთრეებია რა. აგერ მაღლა ესა. და აქეთ ვნახეთ ეს ქარვისფერი ტიტა. ეხლა ზოგი გვიანელა გვაქვს აქეთ, ეხლა აი ნახეთ რა არის ეს ქარვისფერი თითა, რაღაცა სასწაული ნახეთ. ესა და აქეთ ძალიან ესეც ნახეთ ვარდისფერი თითა და აქეთაც ადრეულებია ესა. აქეთ გვიანელებია ზოგი და გვიანელებს მერე გაჩვენებთ ნახეთრეები. ესენი გვიან, ჩვენი ყურძნები ესია, რო დაიწყება ძალიან 5 თვის განმავლობაში სულა გვაქვს ყურძენი, რო დაიწყება ზაფხულის შუა თვეში მოწევა, ნოემბრის ბოლომდე გვაქვს ყურძენი. აბა დავემშვიდობო და ეხლა გაჩვენებთ ჩვენ არხის ფურცლებს. მოგესალმებით, ეს არის ყურძენი ბაიკანური. გადმოვედით აქეთ ხეივნებზე, ეს არის ბაიკანური, ნახეთ რა არის რა, რაღაცა რა, ნახეთ ჩემო სიხარულო ეს რეებია. ეს ყურძნები ყველაფერი უნდა შევაჯვარო და ყველას უნდა გავაჩენინოთ კიდე ჩემო ძვირფასებო. აბა ეს, აბა მოდი, მოდი, აბა იქ რა ვნახოთ. ნახე, ნახე რა არის ჩემო სიხარულო ფლეიმი, ნახე. აბა მოდი ერთი ნახე რა არის, ერთი ხელში დაიჭირე. ნახე ბიჭო რა ხელა მარცვალი აქვს, აი ნახე ერთი, მოდი ერთი მოვწყვიტოთ და ხელზე დაიდება. აბა ერთი მოკუმე ხელი. ნახე ეს რა არის, ფლეიმი. ნახეთ მაგარი ჯიში, იშვიათი ჯიში, ესეცა გვაქვს ჩემო სიხარულო. აბა ეხლა იქეთ გადავიდეთ. მოგესალმებით, ეს არის ყურძენი დუბოვსკი როზოვი. ეს არის დუბოვსკი როზოვი, რომელიც ჩემ გიორგიმ მოწყვიდა ჩემო ძვირფასებო ჩვენ ვენახში და გამოვიდა ამის სიმტევანი 2600. არა სიხარულო, შენ რო წონიდი ვერც აი ნახეთ. განსაკუთრებულად და ეს ყველა ვაზი რასაც აქ ხედავთ, სულ ყველა გიორგის დარგულია ესენი აი. მესამე წელშია ჩემმა სიხარულმა, აი ესეთი ისა გვაქვს რკინის საჟენ, იქს ვეძახით და იმით დავრგეთ პირდაპირ და ნახეთ რეები გამოვიდა, ამას ვენაცვალე რა ბარაქიანია. ეხლა ნახეთ, აი გიორგი, აი ეს ერთი მტევანი რა არის, შვილო, ერთი გახედე აბა. მოდი ეს აი შენ სიმაღლეა. აბა ეხლა მინდა რომ ეხლა დიდი მადლობა მოგიხადოთ ჩემო ძვირფასებო ისეთი თბილი კომენტარებისთვის, ჩვენ ვაპირებთ ამ ყველაფერს, დაწყებული გვაქვს და არ ვიცით სარელახელებით როგორ გავალთ, მაგრამ გვინდა დიდი მადლობა გვერდზე დგომისთვის, ყველაფრისთვის, ჩვენ ეს ვაზები უნდა გავავრცელოთ და რაც შეგვეძლება შეღავათში და ყველას პატივს ავცემთ რაც შეგვიძლია და აი ეს არის ჩვენი არხები და ორ სიტყვას გიორგი იტყვის. აბა ჩემო ეს არის YouTube-ის არხი, რომელიც ძალიან პატარა იყო გიორგი რო დავარსე და მერე კიდევ ისა ვქენით, თუ უყურეთ გიო 12 აქ 469 ვიდეოზე ვართ ასულები. აი ეს არის YouTube-ზე, დიდი მადლი YouTube-ს. ეს არის ძირითადი პაპა შვილიშვილის მევენახეობა, აგერ ჩვენი, აქ იპოვით ჩვენ ყველაფერს ძირითადად და მეორე არის, მეორე პაპა შვილიშვილის მევენახეობაც, ეს არის მეორე პაპა შვილიშვილის მევენახეობა, უყურეთ, აგერ აი ეს არის და აი ეს არის კიდე გიო 12, უყურეთ, აი ეს არის ჩემი სიხარული, ისა გიო გელა. აი უყურეთ, გიო გელა, აი ეს არის ჩვენი არხი კიდე, ესეც მეოთხე არხი, გიო გელა, პაპა შვილიშვილის მევენახეობა ერთი, პაპა შვილიშვილის მევენახეობა აი ეს ორი და YouTube-ზე გიო 12. დიდი მადლობა ყველა ჯგუფებს, ყველა იმას გამომწერს ყველას ძალიან. აბა შენ უთხარ ეხლა ჩემო სიხარულო, აი რაც შენ გაგიხარდება ხალხს. მინდა მადლობა გადავუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც გვერდში გვიდგას და კარგ კომენტარებს გვიწერს. გაიხარე ჩემო ძვირფასებო, კარგი სიტყვებისთვის და გვერდზე დგომისთვის. ძალიან სტიმულს გვაძლევთ ყველა, კარგი, ყველა ვეცდებით რომ ჩვენც გავაძლიეროთ ეს ყველაფერი, მართალია ცარელახელებით მაინც მივედით აქამდე, ნახეთ, გვინდა ბოლომდე გადავარჩინოთ ეს ყველაფერი მოპოვებული, აგერ ერთი წლის ვაზები, ნახეთ როგორ გამოიყურება ესენი და ამას ცალკე გაჩვენებთ კიდე. აბა დავემშვიდობოთ ყველას, კარგობა ჩემო სიხარულებო, გაიხარეთ..